მობრძანეთ ჩემო ბატონო, მობრძანით. მობრძანით უმჭირი. მობრძანით. და მოვიდა ნანაბჭელი და გვინდა ესე და ესე რომ როლში ვინმე დავაკავოთ. კომედიის როლი არისო. ინსტიტუტში არც გაჩერდნენ არც არაფერი და გამომიძახენ მე მსახიობი იმათ ვარ თეატრში და მიმიყვანეს მივედი თვითონ ნანამჭედლიძემ მუთხრეს სახელი ზურაბი არ ჯერ იგი და ბატონო ზურაბა მინდა რომ ასე და ასე როლი მხოლოდ არ იყო უთქმული კოჭლი თუ რა. არის ერთი ლენტიც არ დაკარგულა რომ პირველი გადაღებაზე ყველაფერი გაკეთდა, გადაიღეს, მერე ის სტადიონზე ვყვირი ვარ, მერე იქედან გამოხვდები კოჭლი კაცი, მერე ეგ სტადიონზე ტალახში ამოვგანგლე, მაგრამ ის ამოღებულია რაღაცნაირად. ხო და ნანამჭედლიძე ზუსტად რო იძახოდა ზურაბ შენგელას, არ შემხვედრია ასეთი არავინ. პოპულარობა მართლაც მომიტანა. ჩემი კანტორის ხალხი მოდის და აბა თქვენ იცით ერთი კაი რამე დავკარით. ბზიაიძე ზურაბი არ არის ტიტრებში. არ არის. როგორც მონაწილე. მე ამაზე მწყდება გული, ახლა რა ხა შვილიშვილებია, შვილთაშვილებია, ნახავენ, ნუ ბაბუა აბზიაიძე ზურაბი. რა ვიცი, რა იყო ასეც იყო, ხუთწუთიანი როლიც არის. მაგრამ პოპულარობა მართლაც მომიტანა.